სამუშია იურისტი, ლელო საქართველოს ერთ-ერთი ლიდერია ჩვენი სტუმარი, უნდა ვილაპარაკოთ აუცილებლად ამ მოსამართლეთა კეთილსინდისიერების საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ქართულმა ოცნება მოხსნა დღის წესრიგიდან, მაგრამ 50-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია ამბობს, რომ შეუძლებელია ეს არ მოიხსნება, რადგან ეს არის ხრანა ბიჭიდან ერთ-ერთი და აუცილებელი. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, ეთანხმება თუ არა ლელო ამ კეთილსინდისიერების შემოწმების მექანიზმის შემოღებას ჩვენს ქვეყანაში და მინდა აუცილებლად ვისაუბროთ შინაგან საქმეთა ministris parlamentchi ministris artan dakavshirebit. Mogesalmebit, madloba moqvebisatvis, maqurebels mevesalmebit, tken tkvit ro moqsna dghis esregidan, diakh rusuli otsneba qolapers moqsna dghis esregidan, rats kartul sakmes, sakartvelos interesebs emsakhureba, chveni kveqnis evropul momovals da sakartveloshi samartlianobis printsipis dasvas emsakhurebas, qolapmas isene qolapers moqsnian bunebdio, imetro samartlianoba ro ipos kveqanashi, kho isene ese veri boginebden da qolam kargat vitsit tu raze dgas es khelisupleba Usamartul sa samartloze, da, zalmom reubit, marța julebi sistema sa, da, aia nu s-a prăbit sima. Da, rato marșo. Risia și mi-a. Risia, Roar eșinodet, humarti va da amușave, tine. Mod ias mai gălcer la tot. Roar eșinodet, roș sub tebi, pune. Humarti va da amușave, tine. Iis cu urit mod treulie, axar agațaro. Uți xoile bi aruna charion tu. Aruna plici arere. Cartul iați cum scăli sub tebi, bășin osulis garish dazi. Mă maxob, șom tu tân caudet mod treulie uți xoile procurore biro. Aravin, arap plici arere. Aravin, arap. Aravin, arap plici arere. Axar, tavari ra. Ce ni se da mine bicut, xomiru tu gindat. Ჩვენი სისტემის ნაწილი იყო, რასაც ქვია სამართლიანი, კეთილდღეობაზე დამყარებული სისტემა და ბედნიერი ადამიანები სადაც ცხოვრობენ. ეს სისტემა არის ევროპული ოჯახი, სადაც არის თავისი წესები და ამ ოჯახში ეს წესები რა არის? ეს წესები ადამიანზე ორიენტირებული სამართლიანი სასამართლო სისტემა, სამართლიანი გარემო. Da, bedenieri ადამიანები pirdavo shiro. A es sistema. Es sistema. Da es sistema, amat ara interesebt. Amat ra interesebt, sisitia. Dges sakartvelodan chveni mokhalakeebi ro garbian. A es a interesebt. Dges, ai me martiva da sverti tsoti vchirdeba. Es es mataqobt. Bunebrevi aqobt, imito rom ar gaxsot Ivanishuma ra gantsxadeba gaaket. Ha. Rogor meo tsadito kveqnedan uagero kha viza liberalizatsia ikneba o pasportebio da dagekhmarebi da tsadit kveqnedano. Dges ra gantsxadeba გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტრო მინისტრო იმიტომ მიდიანო ქვეყნიდან რომ იქ უფრო უკეთესი ანაზღაურება არისო და უკეთესიო და ზუსტად ეს არის უბედურება რომ ეს ხელისუფლება არაფერს არ სთავაზობს თე ამ ადამიანებს აი ამაზეა საუბარი ნელო საუბრობს რომ 200,000 როგორც მინიმუმ ეს არის და დოკუმენტარულობა დათვი 200,000 სამუშაო ადგილი ამ ხალხმა მოპარა საქართველოს მოქალაქეებს თავისი პოლიტიკით და ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკით ნელო აბრუნებს რომ ამბობს რომ 200,000 სამუშაო ადგილს დავაბრუნებთ ამ ქვეყანაში იმიტომ რომ აი ამ უსამართლობით მოპარეს ადამიანებს 200,000 სამუშაო ადგილი. Ჩვენ როდესაც საუბრობთ თეა რომ მეგაპროექტები უნდა განხორციელდეს ქვეყანაში. Ამათო მეგაპროექტები ჩაშალეს. სამართლიანი სასამართლო რო ყოფილიყო ანაკლიც პროექტი აშენდებოდა. სამართლიანი სასამართლო რო ყოფილიყო დღეს ქუთაისში ლოჯისტიკური ჰაბი იქნებოდა. ახალი ტენდერები გამოაცხადეს ანაკლიც პროექტის. იცით რა არის? რამდენი ხანია ყოველ წელიწად ღარიბაშვილის ასეაცხადებს და შეპირება, მაგრამ როდესაც აყაჩაღე პირდაპირ შეიძლება ითქვას უცხოელი ინვესტორებს. Ramesi ჩუგზავნი მითხარით ვინ შემოვაკა და ამის შემდგომ ან მანამდე მითხარით რომელიმე სხვა რომელიმე დასავლური ინვესტიცია და სხვა ინვესტორი შემოსული საქართველოში არა არაკეთებენ სპეციალურად არაკეთებენ ჩვენ საუბრობთ რომ საქართველოში მოქალაქეებს უჭირთ მოხუცებს უჭირთ ჩვენ საუბრობთ რომ პენსია უნდა იყოს 1000 ლარი მაგრამ ესენი არა ამას რამეზე არ ლაპარაკობენ არა ამას დაქცი ხო არა ინტერესებს რომ ჩვენ მოხუცებს ჩვენ მეუნობით ეს რეალური გათვლა ოპონენტების ყოველშორის გვეკამათებოდნენ ახლა გვეთანხმებიან და ძალიან კარგია საქილიკოთ არ მომ ძალიან კარგია მის გვეთახმებოდა. რა მნიშვნელობა გუნდას, ხო, გახარიას გუნდეს ყვების რა არა. 1000 ლარი გახარიას გუნდისთვის წარმოუდგენელი იყო და უცებ. Ну დღეს წარმოსადგენს არ იმიტომ რომ მუშევრობის ხო, გასაგებია, როდესაც არ მინდა ოპონირებას არ მიწევე ერთ და არ მინდა რომ რაღაცა ისე გავაკეთო, მაგრამ ნუ ხორდან ხოლოს მიესალმები, რომ გვეთახმებიან, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს 1000 ლარი პენსია რეალურია და გაკეთდება. თეა, რას ვლაპარაკო? გარბიანო მოქალაქეებია ხო ვლაპარაკო ჩვენ ქვეყნიდან. გარბია ზუსტად იმიტომ გარბიანო საქართველოს დასაქმების სიტუაცია რა და ნახეთ ვინ გარბის საქართველოსთან გარბის ახალგაზრდების უმრავლესობა და პროცენტული მაჩვენებელი მინდა გითხრათ 26%-ამდეა
ის ახალგაზრდებს. Ანუ საქართველო იცლება ახალგაზრდებიდან და სადმიდიან ეს ადამიანი ინტელექტუალური პოტენციალი გადის. ჩვენ ამაზე საუბრობთ რომ საქართველოს მოქალაქეთა პირველი სამსახური რაც არის, ხო? შეუქმნა დასაქმება ადამიანებს 6 თვიანი ანაზღაურებადი სტაჟირება იყოს და დღეს საუბრობთ იმათ აი ოჩამჩირეში შენდება პორტი. Და თითქოს აშენებულია პორტი. Რა არის რუსული ხელისუფლების ამ შემთხვევაში პოზიცია? Დუმილი. Îmi dumili rațare spirda pe tăi. Stoltenberg tăi nărțchi da soile si. Magazin sau grup. Dumili romeli tăngobis nișanie. Dumili romeli tăngobis nișanie. Dres, ești un aici, numer pirveli sakitchi. Dar a sakite bine sa da mie nebi. Pentru rap, și tu poți mela parake bine. Halkon, rodesa zuke, agere, mogi gores porci, se ni da cu ea. Scalcu și anam, și amogi cu anenda, porci așa nebi, o ceam și reși, da, nu s-a mis neschaldian, cred că anas. Amaze, elementarul, verasul parako. Холодом, холодом. А я сказал, когда думаешь, дипломаты у Донезе, хмамахла саупари, а мы с фильмами сайту саупроус. А саупроус? А мы там саупроус, сакартулус дачу сактия, сачиру. Русет изгану, если не хмасари, гибеда болу минда давасу. Наркомани и сакитхи. Куэханаши, ари царма утгенели ситуация. Эсус дэкси проценты, да мэти ахалгаз дэбис, ро гарбис. Винцак, рчеба, ада амадамианебс, хупален пиртапер геунебит, наркотикебит, дгэс арис наркоэпидемия, чемш мокалакеэс мимартав, ткуэн мокартав, ойлам висит каргат. Эпидемия, наркологиури эпидемия мзунорос, ахалгаздеби, бавшэби чайтриес, амаши. Амазе, вин месаэртот, хэвисублебидан, хмаси гэбс, да пиртапер миндав, ткуа, туара, ойласия, буда аравизе арвуадеб, хэлси маграм, Tuara, tea, ხელისუფლების ხელშეწყობა, გარკვეული ძალების ხელისუფლებაში, ან მაღალჩინოს მეებში. Ეს ამდენი ნარკოტიკის ბრუნვა და მოხმარება იქნება ქვეყანაში. Ჩვენ 40 აგერ ნახე 49%-ით ვაჭრობაო. ისა და ეს გაგაზდილი, ანუ ბრუნვა ნარკოტიკების ქვეყანაში გასულწოს. წარმოუდგენელი სტატისტიკა ხდება, წარმოუდგენელი სტატისტიკა. Ამაზე ვინმე პასუხისგებელი არ და როდესაც ყველას უსმენენ თეა, როდესაც ყველას აკონტროლებენ. Თქვენ გახსოვთ საპატრიარქოში და ეკლესიაში აბსოლუტურად ყველა მესანთლიდან დაწყებული ყველა ქონდა, ყავდა ჩართული. Თქვენ ვინმე დამაჯერებს, რომ აი ეს ყველაფერი, ეს უბედურება ქვეყანაში ეს ნარკოეპიდემია მძვინვარებს და ამაში ვინმე არ არის გარეული ხელისუფლებიდან? Ან უბედურებას უნდა მიეხება. Კიდევ ერთი აუცილებლად თქვენ იყავით კაბელების საქმის მოსამართლე. ადვოკატი. ადვოკატი ვქცრავთ, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები უკანონოდ ყავდათ პატრულობაში. Ახლა ვიგებთ რომ 4 წლის განმავლობაში თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ახლა ბოლო 4 წელი ყოფილა დავით ხიდაშელი. ევტუშენკოვის მეგობარი. Რუსეთის ФСБ-ს უახლოესი პარტნიორი და პუტინის მხარდამჭერი და მისი ომის გამავრცელებელი უკრაინული ქალაქების დამბომბავი კომპანიის წარმომადგენელი. Რას ნიშნავს ეს ყველა? Არაფერი, ჩვენ ვლაპარაკობთ რუსულ ხელისუფლებას. Თქვენ კაბელების საქმე ახსენეთ. კაბელების საქმეზე ადამიანებზე მადლობა და რა ვიცი, მედლები უნდა ჩამოეგედათ, ესეც საქმე გააკეთეს და სისხლის სამართლის საქმე აღუძრეს და ნუ კატასტროფულ მდგომარეობაში აყენეს, შემდეგ გრიფისა იდუმლო და ადეს საქმეს თეა. Და იმ გრიფის საიდუმლოს მასალებს ივანიშვილი პირდაპირ ეთერში გვიყობოდა, რომელსაც საერთოდ წვდომა არ უნდა ჰქონდა და საქმეზე არც თანამდებობის პირი არ იყო, მაშინ პირდაპირ ეთერში გვიყობოდა და შემდეგ პრემიერ-მინისტრმა, ახლა დღევანდელმა პრემიერ-მინისტრმა, მაშინ თუ არ ვცდები უმრავლესობის ლიდერი თუ რა იყო, არ მახსოვს ზუსტად, თუ პარლამენტის თავმჯდომარე იყო ყობახიძემ საქმის მასალები გამოძიებ შევისწავლეთ დავიდან ბოლომდე და როალტეხეთ ამბავი საიდან ვინ მოგიტანა ეს საქმის მასალები, ჯერ ნახევარი გრიფის საიდუმლო, ნუ გაღაც პროცენტი გრიფის საიდუმლო იყო, ან საიდან შენის ხელში ეს საქმის მასალები, ნუ არ საიდან ხმა სინცა, ნუ წარმოუდგენი სიტუაცია ხდებოდა. ახლა ჩვენ ლაპარაკობთ აი ამ ადამიანზე, ხო? რა ხარ, როდესაც ლელო საუბრობს საქართველოს დაცვის აქტზე და როდესაც საუბარია, რომ ქვეყანა დასაცავია რუსეთისგან, პირველ რიგში გულისხმობს რუსულ ხელისუფლებას. აი ესენი არის რუსული ხელისუფლება, ხო? ღარიბაშვილმა მოიყვანა ეს და დასვა, ხო? და არიცოდა. მან მოაწერა ხალხი კონტრაქტი. ხო, არიცოდა ღარიბაშვილმა? აი არიცოდა ღარიბაშვილმა ის რო დასვა? და დღეს დღევანდელი პრემიერ-მინისტრი წოდებული შევე რუსული ხელისუფლების წარმომადგენელი, ხო? პასუხისგებლობას ხებულობს თუ არა? არა, დუბაიში ისვენებს და საყვედურით გვეუბნებიან ჟურნალისტებს, პოლიტიკოსები, რომ დაიღალა და ამიტომ ისვენებს. მართლა გასაკვირია, ხო, ეს ადამიანი ჩაფრინდა თუ თავისი ოკუპირებული სახელმწიფო, უბრალოდ წარმოიდგინეთ რა უბედურება ხდება ოკუპირებული სახელმწიფოს თავდაცვის სამინისტროში ზის ხიდაშელი. ეს ხო დიდი უბედურებაა. Და ახლა გვეუბნებიან, რომ თურმე არ ქონია გრიპით საიდუმლოზეან, რაღაც საიდუმლო მასალებზეან, რაღაცებზე დაშვება. მოდი დაუჭერი ახლა ამათ. ხო, რუსული ხელისუფლების წარმომადგენელს, მაგრამ ქონდა საიდუმლო მასალები. რუსული ხელისუფლების წარმომადგენელს მოდი და დაუჭერეთ ახლა.
Halkma romlemats Gavrilovi shemoiqones da chakusos parlamentis tamzhomaris. Savartashi es batoni iqo skotashoris. Parlamentis tamzhomaret, mashin romlemats gadadgoma moutsia da is ubegurebat da sisqlis kalo rats moatsqes 20 ivnis. Ert-erti pasukhsgebeli es adamiani. Rusulganos miqebuloba sakartveloshi saerto. Amaze gvikvirs, amiton archevnebze Asuhi unda gaitsis. Ai am poela perza. Lelo ikneba izala dartsqnebuliva. Romelits ikneba imedroshe da moținave, ro es rusuli khelisupleba archenobze gavisobot khelisupleba. Didi matloba, Levan Samushias, Lelo Sakartvelodan.